დაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. საქართველოში მოქმედი სასტუმროები და მათი მომსახურების დონე, რამდენად შეესაბამება მათი მხრიდან თვითშეფასება, იგივე ვარსკვლავები რეალობას და რამდენად აუდის ჩვენი ქვეყნის სასტუმროების ინფრასტრუქტურა საქართველოში შემოსულ ტურისტულ ნაკადს. ესაა ის კითხვები, რომლებზეც პასუხის გაცემასაც ვეცდებით დღეს გადაცემაში ვუსმენთ ერთმანეთს. ვუსმენთ ერთმანეთს. მოგესალმებით, ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ და დღეს ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემაა სასტუმროები და მომსახურება. ინტერაქტივის შეკითხვა კი ასეთია, როგორ აფასებთ სასტუმროების მომსახურების დონეს და რამდენად შეესაბამება მათი მომსახურების სტანდარტები ფასებს. 2921188 2921188 რადიო იმედის პირდაპირ ეთერის ნომრები, რომლებზეც ველოდებით თქვენ ზარებს, რათა გავცემთ ამ კითხვაზე პასუხი. კიდევ ერთხელ გავიმეორებ თემას, ეს არის სასტუმროები და მომსახურება. ინტერაქტივის კითხვა კი ასეთია, როგორ აფასებთ სასტუმროების მომსახურებას საქართველოში, მათი მომსახურების დონეს და თქვენი შეფასებით რამდენად შეესაბამება მათი სერვისი იმ ფასებს, რომელსაც ასე ვთქვათ, აწესებენ სასტუმროები საქართველოში. გადაცემის მეორე ნაწილში ტრადიციულად შეგიძლიათ ამავე ნომრებზე 2921188 2921188 დაგვირეკოთ და გავცეთ პასუხი ამ კითხვაზე და გარდა ამისა, ასევე ვთქვათ, დააფიქსიროთ თქვენი პოზიცია ამ თემაზე. ხოლო ამ თემის გარდა ასევე შეგიძლიათ ისაუბროთ იმ სოციალური ტიპის პრობლემაზე, რომელიც თქვენ გაწუხებთ. ჩვენ კი ვეცდებით დაგაკავშიროთ იმ ორგანიზაციებს, რომლებსაც ძალუც თქვენი სოციალური ტიპის პრობლემის მოგვარება. ეს რაც შეეხებოდა, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ ფორმალურ მხარეს შეგახსენეთ, ანუ ჩვენი გადაცემის ფორმატი, მოგეხსენებათ, გარდა მთავარ თემაზე საუბრისა, ჩვენი გადაცემის, ასე ვთქვათ, მიზანია გარკვეული სოციალური ტიპის პრობლემების შემთხვევაში დაგეხმაროთ მათ გადაჭრაში და ვეცდებით დაგაკავშიროთ იმ სახელმწიფო ორგანიზაციებს, რომლებსაც ძალუც თქვენი სოციალური ტიპის ამა თუ იმ პრობლემის გადაჭრა და ამაში გარკვეული წვლილის შეტანა. რაც შეეხება ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემას, ჩვენ ვეცდებით, ასე ვთქვათ, გავცეთ პასუხი იმ კითხვებს, თუ დაახლოებით რაოდენობის სასტუმრო მოქმედებს საქართველოში, როგორია, ასე ვთქვათ, ის რეალობა და სერვისები, რასაც ისინი გვთავაზობენ და რამდენად შეესაბამება მათი რაოდენობა იმ მოთხოვნას, რასაც დღეისთვის ქვეყანაში არსებობს. სანამ თქვენ დაგვირეკავთ ნომრებზე 2921188 2921189 სატელეფონო დიალოგს შემოგთავაზებთ ტურიზმის ადმინისტრაციის კვლევებისა და დაგეგმვის სამმართველოს უფროს ბატონ გიორგი ბრეგაძეს გავესაუბრებით. საღამოშვიდობისა, ბატონ გიორგი. საღამოშვიდობისა. დიდი მადლობა, რომ მადლობა თქვენ რომ ერთვებით პირდაპირ ეთერში. ბატონო გიორგი, ჩვენ დიალოგის დასაწყისში თუ შეგვიძლიათ მოგვაწოდოთ ინფორმაცია თქვენ ხელთ არსებული მონაცემებით დღეისთვის რამდენი სასტუმროა საქართველოს ტერიტორიაზე? დიახ, დღესდღეობით ჩვენს ბაზაში რეგისტრირებულია დაახლოებით 1860-ზე მეტი განთავსების საშუალება. მთლიანობაში 26,200-ზე მეტი ოთახითა და 70,000-ზე მეტი საწოლი ადგილით. კლასიფიკაცია რომ მოვახდინოთ, 680 სასტუმროს ტიპის განთავსების ობიექტია. 17,992 ოთახით და 40,287 საწოლი ადგილით. 665 საოჯახო სასტუმრო 400 ოთახითა და 10,967 საწოლით, ხოლო დანარჩენი გადანაწილებულია სასტუმრო სახლზე და სხვა ტიპის განთავსების ობიექტზე. სასტუმრო სახლი დაახლოებით 399-ია 2,902 ოთახითა და 7,759 საწოლი ადგილით. ბატონ გიორგი, ჩვენთან ვიცით მონაცემებით, რომ ასე ვთქვათ, ტურისტების შემოსვლის რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება და მილიონებს ვაჭარბებთ. აი ამ ნაკადს ადგილობრივზე რო არ ვისაუბროთ, ადგილობრივ მომხმარებლებზე, აი ამ ნაკადს რამდენად აუდის ეს რაოდენობა ადეკვატურია? დიახ, მართალი ხართ, საქართველოში ბოლო 3 წლის განმავლობაში ვიზიტორების რაოდენობა მასაც რეკორდულად გაიზარდა. მანდაითად 2016 წელს ქვეყანაში საერთაშორისო მოგზაურობის რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა დაახლოებით 6,360,503. რაც წინასწარ 7.8%-ზე მეტია. ეს და ამ თვეებშიც გაძერდა, თუ ავიღებთ მაგალითად იანვარ-მაისის პერიოდს,
ვიზიტორების რაოდენობამ 2.329.667 შეადგინა და არის 9.7%. და შესაბამისობა, ასე ვთქვათ, მათი დატევისა როგორია? და თუ შევხედავთ განთავსების საშუალებებს, შესაბამისად აისახება ეს განთავსების საშუალებებზეც დატვირთვის კოეფიციენტი საკმაოდ მაღალია და ზოგადად იმაზე მეტყველებს, რომ ბაზარი ჯერჯერობით არ არის და ჭიდიდევ არის ის შესაძლებლობა აღსანიშნავია, რომ ტურისტების მნიშვნელობის პირობებში რაც მიმდინარეობს ფიქსირდება განთავსების საშუალების ბაზარი კიდევ უფრო მიზიდველი გახდება ინვესტორებისთვის და დამატებითი მოთხოვნა კიდევ უფრო მეტი ინვესტიციის მოზიდვის შესაძლებლობას გააჩენს. რეალურად, როდესაც ინვესტორები პირველ რიგში ჩამოდიან საქართველოში, უყურებენ დატვირთვის კოეფიციენტს. დატვირთვის კოეფიციენტები საკმაოდ მაღალია ვიზიტორების პირობებში, თუმცა საკმარისია ამ ეტაპზე იმისთვის, რომ თქვათ მოთხოვნა დაკმაყოფილდეს. თუმცა ძველადიან პერიოდში თუ ესეთი ზრდა გაგრძელდა, უკვე ჩვენ ვეღარ შევძლებთ ამ მოთხოვნის დაკმაყოფილებას, შესაბამისად ვიზიტორები ხდებიან ამას და ინვესტირებას ახდენენ განთავსების საშუალებებში და აისახება ჩვენს სტატისტიკაზეც. მომავალში საკმაოდ ბევრი ასე ვთქვათ სასტუმროა დაგეგმილი. თუ შევხედავთ 2016 და 2017 წელს ეხლანდელ დრომდე საქართველოს სასტუმროების ბაზარს 70-ზე მეტი განთავსების ობიექტი შეემატა, 2500-ზე მეტი ოთახითა და 5400-ზე მეტი საწოლი ადგილით. და აქ უბრალოდ საოჯახო სასტუმროებზე არ არის საუბარი, აქ არის საკმაოდ ისეთ ბრენდირებულ სასტუმროებზე, როგორც არის ბილტმორი, იბის სტაილს, თბილისის ცენტრი, გროუ დიზაინ ჰოტელი და ასევე საერთაშორისო ბრენდის სასტუმროები იწყებენ ფუნქციონირებას კურორტებზე. აღსანიშნავია, რომ ბორჯომში არსებული უკვე რიფსოს ჰოტელს და კომპაზას დაემატა უკვე გოლდენ ტიულიპ ბორჯომის სასტუმრო, ასევე 2017 წელს ქუთაისში გაიხსნა ბესტვესტერნის საერთაშორისო ბრენდის სასტუმრო. ძალიან კარგი. მომავალს 2017 და 2019 წელს კიდევ 160-ზე მეტი განთავსების ობიექტი შეემატება ჩვენს ბაზარს, 10,200-ზე მეტი ოთახით და 19,000-ზე მეტი საწოლი ადგილით. უბრალოდ ახლა საერთოდ რო არ დაგრჩება იმისთვის, რომ ეს სასტუმროები ჩამოთვალოთ. აი თბილისში ზოგიერთ დაგასვლა. დიახ, ნამდვილად არა გვაქვს მაგის დრო. პირიქით გიორგი. ანუ დაამბები სასტუმროა. გიორგი, მოკლედ დაგისვამ კითხვას, რომ თუ შეგიძლია რომ მოკლედ გვიპასუხო, რომ დავასრულოთ დიალოგი. დაახლოებით რა სტანდარტები, რა მექანიზმები აქვს ხელისუფლებას იმისთვის, რომ ამოწმოს სასტუმროების ხარისხი. რამდენად შეგიძლიათ მოკლედ? არ არის ეს მარტივი კითხვა და მარტივი პასუხი, მაგრამ თუ შეგიძლიათ მოკლედ გვიპასუხოთ. მოკლედ ეს მექანიზმები დამუშავების პროცესია, ამაზე ესეთი თქვათ შეფასების კრიტერიუმები დღესდღეობით არ არსებობს, რომელიც გარკვეული თქვათ ვარსკვლავების მინიჭების შესაძლებლობას მოცემდა, თუმცა არსებობს ძალიან ბევრი ტრეინინგი, რომელიც ასე ვთქვათ საოჯახო სასტუმროებს საშუალებებს აძლევს, რომ ასე ვთქვათ მიიღონ მონაწილეობა და აიმაღონ საკუთარი კვალიფიკაცია და ისწავლონ თუ როგორ ხდება ასე ვთქვათ დასავლეთ. ყოველ შემთხვევაში შეფასების ერთიანი კრიტერიუმი ჯერჯერობით ჩამოყალიბებული არ აქვს, ხო? რაიმე სტანდარტი ამ ეტაპზე არ არსებობს. თუმცა არსებობს ძალიან ბევრი ტრენინგი, რომელიც საშუალებას აძლევს განთავსების საშუალებას, რომ აიმაღლონ თავისი კვალიფიკაცია. გასაგებია. დიდ მადლობას მოგახსენებთ გიორგი. დიდი მადლობა. ნახვამდის. ჩვენ გვერდებოდა ტურიზმის ადმინისტრაციის კვლევებისა და დაგეგმვის სამმართველოს უფროსი გიორგი ბრეგაძე. 2.92-11-92-11-99-ზე შეგიძლიათ დაარეკოთ და თქვენი აზრი დააფიქსიროთ საქართველოს სასტუმროების შესახებ, თქვენი შეფასებით რამდენად შეესაბამება ის სერვისი, რასაც გვთავაზობენ სასტუმროები, რამდენად არის შესაბამისობაში იმ ფასთან, რომლებსაც ისინი აწესებენ და სანამ დაგვირეკავთ ნომრებზე 2.92-11-99-11-99 კიდევ ერთ სატელეფონო დიალოგს შემოგთავაზებთ ბატონ შალვა ალავერდაშვილს გავესაუბრებით სასტუმროების ფედერაციის დამფუძნებელს პირდაპირ ეთერში. ბატონო შალვა, საღამოშიდობისა. ალო. გესმით ჩვენი ბატონო შალვა? დიახ. დიდი მადლობა რომ გვერდთვებით პირდაპირ ეთერში. მე ვიცი რომ თქვენ რეგიონში ბრძანდებით და მადლობა რომ მოიცალით მოახერხეთ და გაგვესაუბრებით პირდაპირ ეთერში. ბატონო შალვა, თქვენ ბრძანდებით ადამიანი, რომელიც ძალიან კარგად იცნობს საქართველოში სასტუმროების რეალობას, სასტუმროების შესაძლებლობებს.
თქვენი პირველი შეფასება როგორია ზოგადად ქვეყანაში სასტუმროების ბიზნესის მიმართულებით, რამდენად თანამედროვე სტანდარტებისაა იგი? რეალურად ვიხვეწებით. ჩვენი პირველი შეფასება იქნება, რომ ყოველ წელს ჩვენ ვასწორებთ როგორც სერვისს, ასევე სასტუმროების ტექნიკურ მონაცემებს და ყოველ წელს თანდათანობით საქართველოში სასტუმროების კულტურა უფრო მეტად და მეტად შემოდის, უფრო მეტი და მეტი ახალი სასტუმრო იქნება, რომელიც შესაბამისობაში მოდის სტანდარტებთან, არა საქართველოში არსებულ სტანდარტებთან, რომელიც როგორც თქვენ გამოსულა განაცხადა არ არსებობს, არამედ ევროპულ სტანდარტებთან და თანდათანობით ყველა უკვე ახალი მეპატრონეები, რომლებიც გეგმავენ სასტუმროების ინტერესებად, ცდილობენ რაღაც სტანდარტამდე მიიყვანონ სასტუმრო. პირველ რიგში ეს კარგია იმისთვის, რომ შეიძლება ადამიანი აშენებს სასტუმროს და ჯერჯერობით არ ფიქრობს ვიღაცას უცხოელი ოპერატორის შემოყვანას ან ფრანჩაიზის მიცემას, თუმცა აშენებს იმ მოტივით, რომ მე რო დამჭირდეს ფრანჩაიზის აღება ან უცხოელი ოპერატორის შემოყვანა, სასტუმროში დიდი გადაკეთებები და დიდი ფინანსური დაბანდებები სასტუმროს ტექნიკურ მოწყობაში აღარ უნდა დაჭირდეს, ამიტომ ცდილობენ რაღაცა დონის ტექნიკურ მონაცემებს მაინც შეესაბამებოდეს ნებისმიერი ახალი სასტუმროები. ეს კულტურა ყოველდღიურად უფრო მეტად და მეტად შემოდის და ვიხვეწებით, ვერ ვიყვით, რომ საქმე ძალიან კარგად გვაქვს, თუმცა ნამდვილად ჯობია რაც ჰქონდა 10 წლის წინ იმას. თანობით ყოველდღიურად შემიძლია თქვა, რომ მომსახურების დონეს შეხვეწება ქვეყანაში და რაც პრობლემას აჩვენა, მე-5 ადგილზე გავოდით ბუკინგ.com-ის შეფასებით ევროპაში, ახლა მე-5 ადგილზე გავოდით ჩვენი შეფასების სასტუმროები, სადაც დედამიწასწორებით არის, რაც მაგალითად მშვიდ წესին იყო საერთოდ ქვეყანაში. შალვა, ჩვენ დღეისთვის ქვეყანაში არ აქვს ასე თქვა კონკრეტული მექანიზმი შეფასების კრიტერიუმისა სასტუმროებისა. თქვენი გამოცდილებით რას ისურვებდით, როგორი უნდა იყოს ერთიანი კრიტერიუმი შეფასებისა სასტუმროების მიმართ საქართველოს სინამდვილეში? ყველაზე კარგი შეფასების სისტემა ამ დროისთვის არის სტუმრების კომენტარები, რაც გადასულია ტიპის სოფლის ყველა ცივიზებული ქვეყნები და ახალი სტუმარი ძირითადად ახალ სასტუმროს ირჩევს უყურებს სტუმრების კომენტარებს, რომლის წაშლა ესე ვთქვათ, ადვილად არ ხდება, არ შეიძლება კომენტარების ფიზიკურად წაშლა. შესაბამისად, ბევრი ახალი სტუმარი ენდობა სტუმრის კომენტარს და ძალიან დიდ ყურადღება ეცემა სასტუმროს მენეჯმენტის მხრიდან ყველა სტუმრის დაწერილ კომენტარს, ყველა სტუმრის დაწერის შენიშვნა გათვალისწინებული უნდა ხდებოდეს და შემთხვევაში მენეჯმენტი ძალიან დიდ ყურადღებას აცევს ყველა ნებისმიერ შენიშვნას, რომ გამოასწოროს თავისი ესე ვთქვათ პატარა ტონი და ყველაზე კარგი შეფასების კრიტერიუმი რეალურად ბაზაზე დღესდღეობით სტუმრების კომენტარებია. გასაგებია. ვარსკვლავების სისტემასთან მიმართებაში როგორია თქვენი აზრი? მით უმეტეს, რომ დღეს საქართველოში ვარსკვლავებს ზოგიერთი სასტუმრო ისე მიენიჭებს ხოლმე, რომ რეალობასთან ნაკლებ შესაბამისობაშია, თუმცა პასუხიც ნაკლებ მოეთხოვება, იმიტომ რომ ამის ასე ვთქვათ რეგულაციები კანონის დონეზე არ არსებობს. ვარსკვლავებთან მიმართებაში შემიძლია იგივე კომენტარები და აკონტროლებს ამ სისტემას, ესე თუ შეიძლება ახალი სასტუმრო გაიხსნას და დაიწეროს მაგალითად რაღაცა დიდი ვარსკვლავი, თუმცა კომენტარებიდან გამომდინარე შეიძლება რამ 3-4 თვის შემდეგ თვითონვე მოუწიოს ამ ვარსკვლავების დონის ჩამოწევა და შესაბამისად თვითონ ბაზარი და კომენტარები, სტუმრების კომენტარები თვითონვე თვითონვე აკეთებენ კომენტარებს, რომელიც იძახიან, რომ მაგალითად მე-5 ვარსკვლავიან სასტუმროში კი არ ვიყავი რაღაც 3 ვარსკვლავია პატარა სახლში ან რაღაც ესე შემდეგ და შესაბამისად უკვე მეპატრონეც იძულებული ხდება თანათამობით თავის რეიტინგი სოლნიშნულ გაუთანაბროს. ბატონო შალვა, თუ შეგიძლიათ რომ ასე ვთქვათ ამ კითხვაზე მოკლედ მიპასუხოთ. რას მიიჩნევთ ქართული სასტუმროების ძლიერ მხარედ და ყველაზე ნეგატიურ მხარედ, რაც გვაქვს გამოსასწორებელი, ასე ვთქვათ, ნიშნულოვანი ტენდენციები? გამოსასწორებელი მომსახურების ხარისხის ძით და ნამდვილად ახლა გამოსასწორებელი ნამდვილად კიდევ ბევრად რომ მომსახურება გამოვასწრო, თუმცა შემიძლია თქვა, რომ ძალიან ბევრს ვცდილობ და ძალიან ბევრს მუშაობს ამისთვის, რომ ყოველდღიური მუშაობა გვაქვს იმისთვის, რომ მომსახურების ხარისხი გამოვასწოროს და პოზიტიური ქართული სასტუმროებისთვის ქართველი ხალხია. ის ადამიანები, რომლებიც ქმნიან ის პოზიტივს, ის პერსონალი, რომელიც პოზიტივს ქმნის და
უბრალოდ ეს გაღიმებისაც რაღაცა აკილი დამაფარაკებით და მარტივი ჩვენებები ძალიან ახალი სტუმრები და ძალიან მოსახლეობებს უბრალოდ ქართველი ხალხია, ქართველი ხალხის მეჩვეულებები, რომელიც არ ისწავლება. ეს არის უნდა მოგზაურდეს და უნდა ტრანსლაციებში შექმნას და ეს ძალიან მოსწონს და ძალიან ახალი სტუმრები. განსაკუთრებით. ჩვენ რო ახალი რაღაცა ინფრასტრუქტურა შექმნას, არავის გასაკვირი არ იქნება და აქ რაღაცა სტანდარტული მომსახურების სერვისის დონის ამაღლებაც ეს გასაკვირი არავის არ იქნება ესა ჩამოსული სტუმრებისთვის. რეალურად ჩვენი ყველაზე კარგი მხარეა ქართველი ადამიანი, ანუ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, რომლებიც ნამდვილად უფრო სპანაიასწულებიან ადამიანებს. ნეგატიურიც იგივეა. გასაგებია. ანუ ძლიერი და მხარე ჩვენთან ძალიან ახლოსაა ერთმანეთთან. ძლიერი და სოფლის მხარეს იგივე ადამიანი შეიძლება იყოს. ბატონო. ბატონო შალვა, დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენ სატელეფონო დიალოგის ფარგლებში, ამ თემაზე მეტი საუბარს ვერ მოვახერხებთ, მაგრამ ალბათ ეს ისეთი მოცულობითი თემაა, მომავალშიც მოგვიწევს იგივე სასტუდიო ეთერშიც, სტუდიაშიც ამ თემაზე დიალოგი და შეხვედრა. მადლობას მოგახსენებთ და წარმატებებს გისურვებთ. შალვა ალავერდაშვილი სასტუმროების ფედერაციის დამფუძნებელი გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი უახლოვდება დასასრულს და რამდენიმე წუთიანი სარეკლამო პაუზის შემდეგ ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში დავბრუნდებით და სტუდიაში ჩვენთან ერთად იქნება კიდევ ერთი სტუმარი, რომელთან ერთადაც ჩვენ ვისაუბრებთ თუ რამდენად შესაბამისობაშია სასტუმროების მიერ შემოთავაზებული სერვისი ტურისტების მოთხოვნილებასთან, იმ ზარდ მოთხოვნილებასთან, რომელიც ქვეყანაში გვაქვს. ქეთი მელაძე გიდების ასოციაციის ხელმძღვანელი იქნება ჩვენთან სტუდიაში და მასთან ერთად განვაგრძობთ დიალოგს და ამ თემაზე თქვენი აზრისა და პოზიციის დასაფიქსირებლად ჩვენ ველოდებით თქვენ ზარებს ასევე პირდაპირ ეთერში ნომრებზე 292 11 88 ან 292 11 99. კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი გადაცემის მთავარი თემაა სასტუმროები და მომსახურება. ვუსმენთ ერთმანეთს. დაპირებისამებრ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. ეთერში გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს, ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ და როგორც უკვე შეგპირდით, ჩვენ თემაზე სასტუმროები და მომსახურება საქართველოში დიალოგს განვაგრძობთ კვლავ პირდაპირ ეთერში და ამჯერად გავესაუბრებით სტუდიაში მყოფ რესპონდენტს ქეთი მელაძეა ჩვენთან, რომელიც გიდების ასოციაციის ხელმძღვანელია, მაგრამ ამჯერად ჩვენ მასთან ვისაუბრებთ ადამიანთან, რომელიც წარმოადგენს სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციას, იგი ფედერაციის პრეზიდენტია და მისგან ორმაგად საინტერესო, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება, შეფასება და სასურველი სტრატეგია ამ შესაძლებლობების განვითარებისა ქვეყანაში. მოკლედ, კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ ინტერაქტივის კითხვას, ვისაც სურვილი გექნებათ, რომ დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში 292 11 88 ან 292 11 99 ამ ნომრებზე. კითხვა არის ასეთი, როგორ აფასებთ სასტუმროების მომსახურების დონეს და რამდენად შეესაბამება მათი მომსახურების სტანდარტები ფასებს. ალბათ ქეთი, დიდი მადლობა მობრძანებისთვის სტუდიაში და თქვენთან დიალოგს, სწორედ ამ ინტერაქტივის კითხვით დავიწყებ. რამდენად შეესაბამება სასტუმროების მომსახურების სტანდარტები იმ ფასებს, რომლებსაც ისინი აწესებენ და გვთავაზობენ ზოგადად. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა პაპატიჟებისთვის. და კარგია რომ ასე დაინტერესებული ხართ ამ სფეროთი, ვინაიდან ძირითადად ამინც ქმნის ტურიზმში ეს დამხვედრი სასტუმროები, გიდები, მომსახურე პერსონალი, ვინც ქმნის ამ ამინც. სასტუმროებთან დაკავშირებით ფასები მოგეხსენებათ არის მაღალი, და ძალიან უკეთ ხოლმე, როდესაც ამ დონის ფასებს, როდესაც დგება რაღაც გარკვეული ტურისტული პროდუქტი, ძალიან უკვირთ რომ რატო არის ეს მაღალი ფასი, იმიტომ რომ მოლოდინი აქვს რომ უნდა იყოს უფრო დაბალი, ეს ტურისტული მომსახურება იგივე, თუმცა ფასები თითქმის იგივეა რაც ევროპაში. ეს კი არ მოსწონთ ხოლმე, მაგრამ შემდეგ უკვე სხვა გზა არ აქვს და არჩევენ ხოლმე. სასტუმროებს ახლა ძალიან კარგად ჩაენაცვლენ ეს სახლე, ბინები, რომლებიც ძალიან ბევრმა ადამიანს guest houses ტიპის ბინები, ქალაქშივე ხდება ეს, რომ თავიანთ საცხოვრებელ ბინას გადააკეთებენ სასტუმროდ, გაარემონტებენ და კეთილ მოაწყობენ. და ძალიან კარგი ფასებია, დაბალი ფასებია, ეს სოფლიოში აპრობირებულია უკვე და მე ვფიქრობ, რომ არანაკლებ კონკურენციას გაუწევს სასტუმროებს და აი ზუსტად ფასის რეგულაციას მოახდენს ესეთი პატარ-პატარა
ბინები, რომლებიც საკმაოდ კარგები არიან. მეც ახლა რამდენიმე ხნის წინ ვიყავ ევროპაში და ვისარგებლე იგივე მომსახურების სერვისით და ძალიან კმაყოფილი დავრჩი. როგორც გავერკვე ამ თემაზე მუშაობისას, იგივე თბილისში სადღეღამისო გაქირავების კერძო ბინები საკმაოდ მოქნილად მუშაობენ, მოთხოვნა დიდი აქვს, ზოგიერთს უკვე რომლებსაც გამოძახილი აქვს კარგი, დატვირთული აქვს წინასწარ მთელი სეზონი თვით რო გადაითვალეს ეს ჩემმა ახლობლებმა და ნახეს რომ ფაქტიურად ის რაც თვიურად უნდა გაექირავებინა დღიური შემოსავალი 10 დღეში უფრო მეტს აძლევთ ვიდრე აი თვეში გაქირავებული მათი ბინები და თითქმის უმრავლესობამ გადააკეთა და დანჩენი უკვე ფიქრობს რომ ესე ხო არ გავაკეთოთ ჩვენსო და მეკითხებიან ხოლმე რას გვირჩევდა რასაკვირველია ვაძლევ რჩევას რომ ეს ჩვენთვის კარგია რომ აი ესეთი ხალხი გამრავლდეს და ეკონომიურადაც გაძლიერდებიან და რაც უფრო მეტი გაძლიერდება ჩვენთვისაც კარგია ხო ქართველებისთვის საქართველოსთვის და ფიქრობ რომ ტურიზმი ნამდვილად პრიორიტეტია ქვეყნისთვის. მით უმეტეს ახლა თუ ეს სადღეღამისო გაქირავება მხოლოდ ბინის გაქირავებას მოიცავს, ანუ ფართს თავისი ავეჯით და მეტი არაფერი არ შედის იქ არტყება არც იშვიათი შემთხვევის გარდა ალბათ ხო? როდესაც ეს განვითარდება, ალბათ თვითონვე იფიქრებენ გარკვეული ინფრასტრუქტურის თუ შესაძლებლობების და სერვისების დამატებაზე, რომ კონკურენცია გაუწიონ სხვა ასეთი ტიპის სადღეღამისო გაქირავებას და ეს მრავალფეროვნებასა და სტუმართა მომსახურების დონის ამაღლებაში ალბათ ხელსაც შეუწყობს ქვეყანას. გეთანხმები აბსოლუტურად ხელს შეუწყობს რასაკვირველია ეხლა ჩვენთან შენდება მე ვუსმენთ შალვასაც საქვეყავი და ნამდვილად ერთი ის რომ თვითონ ტურისტები აფასებენ სასტუმროს მეორე ის რომ ეს ბუტიკის სასტუმროები ძალიან მომწონს ძალიან საყვარლები არიან კარგები არიან თემ სოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც შენდება ეს პატარ-პატარა ბუტიკ სასტუმროები არის რასაკვირველია ფრენჩაიზიან სასტუმროებიც არიან შემოსულები ვარსკვლავიანები თავისი სახელით თავისი წონით და ქვეყნისთვის ეს ძალიან კარგია იმიტომ რომ ადამიანი რომელიც პირველად ჩამოდის და ხედავს რომ ესეთი დონის სასტუმროები არიან საქართველოში მათთვის ეს უკვე ნიშნავს რომ საქართველოს საკმაოდ კარგად დგას აი ამ პლატფორმაზე იგივე სასტუმროების თუმცა მე საქმეზე რომ მიდგება ამჯობინებენ მაინც ბუციკატელებს აინტერესებთ ჩვენი გემოვნება ჩვენი ეს დახვედრა სტუმართმოყვარეობა და ფრენჩაიზიან სასტუმროებში ის ყველაფერი დაჭდაპულივითა სტანდარტია და ყველგან ერთი და იგივეა ხო ავეჯიდან დაწყებული თითქმის ერთი და იგივეა და მათ აინტერესებს აი უფრო ჩვენ რას ვაკეთებთ იგივე ეს რომსის მოდელები სასტუმროები რო ავიღოთ ხო ყველას ძალიან მოსწონს ინტერიერი ექსტერიერი ყველაფერი მოსწონს და როვევნები რომელი უფრო მოგწონთ რატომღაც ყველა აღნიშნავს ხოლმე ნუ ეხლა ყაზბეგის იმაზე ხო ლაპარაკი არ არის სტუმარი რომელიც არ უნდა რომ მოხდეს ყაზბეგში რასაკვირველია და პლუს ამას არ ნახოს ეს რომსის ის რომ თქვა იგივე სასტუმროებში ყოფნის პერიოდშიც ნახონ ჩვენი ყოფა ასე თქვა ტურისტებმა გასაგებია რომ მათ ეს აინტერესებს და ეს ცალკე მიმართულებაა მაგრამ მაინტერესებს ეს საკითხი ჩვენ ტურიზმის ადმინისტრაციის წარმომადგენლს ვესაუბრეთ და გავარკვიეთ რომ ამჯერად არანაირი კრიტერიუმი სასტუმროების შეფასებისა არ აქვს მით უმეტეს ვარსკვლავებზე საუბარი ზედმეტია ბატონ შალვასთან დიალოგისას მე დამრჩე შტაბეშლება რომ ბატონი შალვა მე მგონი უბრალოდ მომხრია რომ იყოს თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა მიმართულებით და რეგულირება ხდებოდეს ასე ვთქვათ სასტუმროების იმ გამოძახილების მიხედვით და იმ შეფასებებით რომლებსაც უკვე სასტუმროში ნამყოფი მოქალაქეები ტოვებენ არის შესაბამისი არაერთი ტექნიკური შესაძლებლობა ამისი და საკმაოდ ცნობილი საერთაშორისო პორტალებიც, მაგრამ კითხვა მაქვს ასეთი ჩვენთან სასტუმროებში მაინც პირველი ახმა სასტუმროების შეფასების არის ვარსკვლავი. ნუ არ ვსაუბრობ გესტ ჰაუსებზე. და ნუ ეს ვარსკვლავების მინიჭება ისეთია რა, ვისაც როგორც უნდა იმდენი შეუძლია რომ მიიკრას და მიიწეროს და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, საჭიროა თუ არა ვარსკვლავების სისტემის რეგულირება ან ზოგადად როგორ იქნება უმჯობესი ჩვენი ქვეყნისთვის რომ მოეწყოს საქართველოში შეფასების ერთიანი კრიტერიუმი. ზაზა, დიდი მადლობა კითხვისთვის, იმიტომ რომ შალვასაც დაუსვე ეს კითხვა და მოვისმინე შალვას პასუხი. ფაქტიურად იგი მართალია იმაში, რომ თვითონ სტუმარმა უნდა შეაფასოს და ამის მიხედვით უნდა მოხდეს, თუმცა მაინც ემოციური მომენტებიც არის. იქიდან ეს ვარიანტი ძალიან კარგია, მაგრამ მეორე ვარიანტი უნდა განვიხილოთ, რომ სტანდარტი უნდა არსებობდეს ქვეყანაში. რის საშუალებითაც ხდება შემდეგ ვარსკვლავების მინიჭება. არანაირი სტანდარტი, როდესაც არ არსებობს,
რთულია რომ აი რომელიმე სასტუმროს რა სტანდარტი რა რისი მიხედვით ანიჭებ ამ ვარსკვლავს და ისინი იძულებულები არიან როგორც ჩათვლიან რომ აი ხა მე თუ მაქვს სეიფი თუ მაქვს ასე შემდეგ შეგვიძლია ვიყოთ ვარსკვლავი რატომაც არა სასწორი მიდევს სეიფი მიდევს ბარი მაქვს და აი ესე ძალიან ელემენტარულად წყვიტავენ ხოლმე ამ ვარსკვლავების მინიჭებას თუმცა მარტო ეს არ არის ხო იგივე ოთახებს შუაში ხმების გამავლობა ეს დეციბალები რამდენი უნდა იყოს ეს ყველაფერი სტანდარტში თუ არ მოექცა მარტო სეიფით და ბარით და მაცივრით ვერ განსაზღვრა ვარსკვლავებს. მე არ ვიცი არსებობს კი საქართველოში ეს სასტუმრო სადაც გარეხმაური არ შეგაწუხებს და დილით მაგათი გამოიძინა. სასტუმროები არის. ალბათ არის, თუმცა ჩვენ ახლა ზუსტად აი ამას ვფიქრობთ ფედერაცია და უკვე დაწყებული გვაქვს რამდენიმე სამინისტროსთან ერთად რომ მივიღოთ რაღაც გარკვეული სტანდარტი რის მიხედვითაც შევასრულებთ იმას თუნდაც იგივე რაც ევროპაშია ხო და გვაქვს ამის საშუალება პირდაპირ გადმოვიღოთ ბევრი რამე იქიდან გვაქვს კავშირები ჩამოდიან ჩავდივართ და ბევრ საინტერესო ამბებს ვიგებთ მათგან რაც შეიძლება ძალიან ადვილად დავნერგოთ საქართველოში რო გადავხედე მონაცემს აი მიუხედავად განვითარების აი ესეთი ისტორიის მქონე ქვეყნისა იგივე საფრანგეთისა ხო იქ 80-იან წლებში შემოღებული კანონი 2009-ში შეუცვლიათ იმასთან მიმართებაში, რომ ვარსკვლავები იქ უკვე სამუდამოდ არ გაიცემა სასტუმროებს და პერიოდულად მოხდება შემოწმება. იგივე იტალიაშიც სხვანაირი სისტემაა და იმის თქმა მინდა რომ იგივე ევროპაშიც მიდგომები არის სხვადასხვა, მაგრამ აღმოსავლეთ ევროპის რაღაც ქვეყნებში ყოფილა რაღაც კონკრეტული კრიტერიუმები და ასე შემდეგ და იგივე ევროპული ის რეალობა, რომელიც ჩვენთან შეიძლება ახლოს იყოს, შეიძლება ამის ასე ვთქვათ ჩვენზე მორგება? ჩვენებური მორგება, ხო? აი ზუსტად მაგას ვამბობ, ჩვენ და გქონდეს ჩვენი სტანდარტი საქართველოს. არა ის რომ იმათ მორგება, ჩვენ რეალობას შეესაბამება. აღმოსავლეთში ვინც ხართ ვართ ნამყოფებები და ვიცით 7 ვარსკვლავიანი სასტუმროებიც აქვთ და ყოფილ ვართ იმაში და გვინახია და არ იგი ნამდვილად კარგი, მაგრამ აქაც უნდათ ამის დანერგვა, მაგრამ როგორც ვნახეთ არ გაამართლა და მე თვითონვე დაუწიეს აი ამ სასტუმროს ვარსკვლავების რაოდენობა გამოაკლეს, ესე რომ ვთქვათ. ისევ იქ მივდივართ რომ ამ სტანდარტების მიხედვით მე ყველაფერი დარეგულირდება, მაგრამ არის კიდევ ევროპაში ქვეყნები, რომლებიც საერთოდ მოხსნეს ვარსკვლავები. რომ აღიარეს რომ აი არ გვჭირდება ჩვენ ჯერ უნდა მივიდეთ იქამ და მე ვიფიქროთ უკვე მოხსნაზე. ხო, ეს ვარსკვლავი ისე ჩვენთვის პირობითი საგანია დიალოგისა, თორე უბრალოდ ერთიან სისტემაზე. თქვენ აღნიშნეთ რომ რაღაც ამ მიმართულებით მუშაობა მიზის და 2 სიტყვით თუ გითხრათ რა ეტაპზეა და ბევრი დრო არ რჩება უკვე პრინციპში და რას ისურვებდით, როგორ წარმოგიდგენიათ რომ საუკეთესო მოდელი იქნებოდა ჩვენი ქვეყნისთვის. იცით რა მინდოდა რომ მე თქვა, როდესაც შემოდის ინვესტორი და იწყებს სასტუმროს კეთებას, მას აქვს უამრავი კითხვები. და ამ კითხვებზე ჩვენ რო პასუხს ვცემ და ძალიან მარტივად ვცემ პასუხს ის ცოტა არ იყოს გაოგნებული რჩება როგორ ეს არ მჭირდება აბა მაშინ რა მჭირდება მეკითხება ხო და უკვე გაშტერებულია რომ ესე იგი თქვენ რაღაცას მიმალავთ ჩვენ რომ დააგჭირდებათ თქვენ ეს აი იცით რა მინდა რომ იყოს ნუსხა რომელსაც ჩამოვწერთ ვეტყვით რომ თქვენ ესენი გჭირდებათ იგივე სანიტარული წიგნაკიდან დაწყებული რომელიც იყო არის და ეს არ არის მაგრამ უნდა იყოს ნებაყოფლობით უსაფრთხოების ნომრები აუცილებლად ეს ხანძარი რომ მოხდა და საშინელება რო იყო ამ ქობულეთში. ბევრი რამეა გასაკეთებელი სამწუხაროდ ნამდვილად, მაგრამ ეს თუ არ მივიღეთ ჩვენ რაღაც გარკვეულ სტანდარტად, კი ეხლა ეს ძველი შენობა იყო და გარკვეული დარღვევები იყო, მაგრამ ეხლა აღარ უნდა მოხდეს, აი 21 საუკუნეში არ უნდა აშენდეს ისეთი სასტუმრო, სადაც იქნება ეს სერიოზული დარღვევები და არც უნდა იყოს მისი მიღებაც არ უნდა მოხდეს. ფაქტობრივად ეხლა რამდენიმე სასტუმრო მქონდა რომელიც ავაშენეთ და იქ დაცული ყავდა სახანძროდან ყავდა მოყვანილი რომლებიც თავისი თავიდან ინიციატივა იყო ხო? იცით რა ჩვენ ვეუბნებთ რომ ეს აუცილებელი და რაღაც გარკვეული დროის მერე მაინც მიიღებს ამას ქვეყანა და მე რო არ დასჭირდეთ თავიდან დანგრევა და აშენება ისინი ითვალისწინებენ ვინც ძალიან სერიოზულად ეკითებიან ამ საკითხს 100 ნომრიან და 60-იან და 50-იანს რო აშენებენ ისინი ყველაფერს ითვალისწინებენ და ძალიან სკრუპულოზულად აკეთებენ ამ ყველაფერს. ნუ ახლა თქვენ რომ ამას ამბობდით მე გამახსენდა რომ თვის დასაწყისში შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისი სამსახურის ხელმძღვანელმა აგედა განცხადება რომ გარკვეული შემოწმება სასტუმროების მათ მიეცათ გარკვეული რეკომენდაციები უსაფრთხოების ნორმების დასაცავად
და ალბათ კიდევ ერთხელ მოხდება შემოწმება და იმედია რომ ამ ნორმას ყველა დაიცავს და ის ფაქტი რაც თქვენ აღნიშნეთ ძალიან ცუდი მაგალითია და ეს უნდა იყოს გაკვეთილი ერთხელ და სამუდამოდ მსგავსი რამ არ უნდა განმეორდეს ზოგადად ქვეყანაში. აბსოლუტურად იგივე შემთხვევები ხდება ევროპაში, საფრანგეთშიც რამდენიმე წლის წინ მოხდა, არა მარტო საქართველოში ხდება, ხან ვიტყვით რომ ჩვენ კატასტროფის წინაშე დგავთ, ჩვენ ყველაფერი უნდა ვქნათ ნამდვილად. მიზეზი არ იყოს ელემენტარული რაღაცა ერთიანი მიდგომის შედგენა და რაღაცა ნორმების არსებობა. მოკლედ დავასრულოთ ჩვენ დიალოგი, ისე თქვენც ამას ვეკითხავთ, რაც ბატონ შალვას კითხე. რას მიიჩნევთ ქართული სასტუმროების პლუსად, ყველაზე ეს თქვა გამოკვეთილ პლუსად და გამოკვეთილ მინუსად? ძალიან მომწონს ქართული სასტუმროების დიზაინი. ეს რაღაც ჩვენებურია, ეს აგური ძალიან გვიყვარს, ჩვენი ეს აგური, ეს კრამიტიც ჩვენია, ქართულია, ქართული იმაზე ვიძახე და ძალიან მოსწონს სხვათა შორის. ნუ ის რომ ადამიანები ძალიან კეთილგანწყობილები არიან და საერთოდ ვართ, გახსნილიერი ვართ და გვიყვარს სტუმარი. საუკეთესო ყველაფერს სტუმრისთვის ვამზადებთ, ველოდებით და ეს გვაქვს ოდითგანვე საუკუნეების მანძილზე გვაქვს ეს კულტურა. ამას ვერავინ ვერ წაგვარდეს, მაგრამ კიდევ ერთ ვიტყვი რომ ყველა ქვეყანაში კარგად გვხვდებიან. ყველგან მარტო ჩვენ არა ვართ ესეთი კეთილგანწყობილი სტუმრი, ყველა არის, მაგრამ ჩვენ რაღაც სხვა რაღაცა გვაქვს, ისეთ რომელიც მათ არ აქვთ. აი რა გვაქვს? ბუნებრივი გვაქვს. აი სტუმარი ძალიან გვიყვარს. აი იგივე ხა წარმოედგინე დასავლეთში ბავშვს არ აჭმევდე ხოლმე და სტუმრისთვის ინახავდე ხონი ეგეთი აი იმდენად გვიყვარს სტუმრი ხა ვერ ამოიღებ გენეტიკაში გვაქვს მოკლედ და ვეთანხმები შალვას რომ ეს ჩვენი დიდი პლუსია რომ ნამდვილად იგრძნობა გულიდან არის ეს დახვედრა მინუსი იცით რა არის ხა აი როდესაც ადამიანი ფაქტორად აებას რო ელოდება სტუმარი ერთგან რა ესე თბილად კარგად დახვდებიან და იგივე ელოდება სხვაგან და იქ რომ უკვე ეს აღარ ხდება ეს ძალიან დიდ მინუსად მიმარჩენ და ყოფილა შემთხვევა რომ უთქვათ რა რეგიონებს არ დავყოფ მაგრამ უთქვათ აი იგი ძალიან გულითადად მიგვიღესო მაგრამ იქ რაღაც გაფუჭებულები არიან ეთქვა ტურისტებმა გააფუჭესო ხო ეს ტურისტებისგან ეს უნდა იყოს სრულიად საქართველოში და არა მარტო რომელიღაც რეგიონში რომელიც ძალიან კარგად ხდება მე მგონი აი ესეც ჩვენი სტანდარტია აქაც მისაღები ერთგვარად ასე ვთქვათ ბატონ შალვას ვეთანხმები იმაში რომ თავისუფლება უნდა ქონდეთ იგივე სასტუმროებს ამ თემაზე საუბრობთ ჩვენ დღეს რომ ასე ვთქვათ განვითარდნენ მაგრამ მეორე მხრივ განვითარების სწორი კალაპოტის მისაცემად ასე ვთქვათ უნდა იყოს გარკვეული ფორმირება საკანონმდებლო დონეზე და მე ასე ვთქვათ მომხრე ვარ იმისა რომ და გისურვებ წარმატებებს რომ ძალიან სწორი მოხნილი და თანამედროვე საკანონმდებლო კალაპოტი შევქმნათ იმისთვის რომ ბოლოში ეს მდინარე სოფლიო ოკეანეში ასე ვთქვათ იცი რა შაშან მიიღო პრიბალტიკის ქვეყნებმა სხვათა შორის ეს კანონი არ არის რომ ეს ისინი ძალიან წინ არიან და ხო წარმოიდგინე კი ბალტიისპირეთის ესე იყო ეხლა და რეგულირებს ყოველ შემთხვევაში საქმე არის გასაკეთებელი და წარმატებებს გისურვებთ პრინციპში როგორც ვატყობ ამ თემას სასაუბრო კიდევ არაერთხელ იქნება ჩვენს ყველა სასტუმროს მიუხედავად მათი გაბარიტებისა შესაძლებლობებისა და იმ სერვისებისა რასაც თავაზობენ მომხმარებლებს წარმატებებს უსურვებ და გულით მინდა რომ ისინი იყვნენ ყველასთან ასე ვთქვათ გულწრფელნი და ფასი კონდეთ თავისი რეალური შესაძლებლობის შესაბამისი. ამბობთ კი მეც გიერთდები შენ და იგივეს უსურვებ ყველას, წარმატებას უსურვებ, კარგ სეზონს უსურვებ და ეკონომიურად გაძლიერებას უსურვებ. ყველა იმ ადამიანს, ვინც აი ამ სფეროში არის, მოღვაწეობს და ვისაც უნდა რომ მომავალში მიიღოს მონაწილეობა აი ამ სასტუმრო ბიზნესში. ძალიან გული მწყდება ხოლმე, როდესაც აი სრულიად არაადეკვატური პრობლემები არის ხოლმე სასტუმროებში. ახლა უკვე ამაზე სასაუბრო დრო არ რჩება და იმედი დავიტოვოთ, რომ მსგავსი პრობლემები ნაკლებად იქნება ქვეყანაში. დიდი მადლობა ქეთი, სასტუმროების და რესტორნების ფედერაციის პრეზიდენტი, გიდების ასოციაციის ხელმძღვანელი ქალბატონი ქეთი მელაძე გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ დღეს გადაცემაში საუბრობდით ისეთ საინტერესო თემაზე, როგორც არის სასტუმროები და მომსახურება, ძალიან აქტიური ზაფხული გველის წინ და ყველას უსურვებ წარმატებას, ვინც კი ამ სფეროშია ჩართული. ბოლოს სასტუმროებს, რომლებზეც დღეს საუბრობდით, მოვუწოდებ წარმატებული საქმიანობისკენ და ღირსეული ასე ვთქვათ, წარმომადგენლობისთვის ქვეყნის სახელით იმ ტურისტების მიმართ, რომლებიც ჩამოდიან საქართველოში და ასე ვთქვათ, ღირსეულად დიდი პასუხისმგებლობა აქვს ღირსეულად დახვდნენ ყოველთვის ადგილობრივ მოქალაქეებს, იმიტომ რომ ჩვენ კარგია რომ ერთ-ერთი ყველაზე პრეტენზიული სტუმრები ვართ სასტუმროების, რესტორნებისა თუ ყველა სხვა ტიპის სერვისის მიმართ.
დიდი მადლობა. მადლობა. ახლა გმადლობთ იმისთვის, რომ ვუსმენთ ერთმანეთს, ხვალკე 17 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს. მადლობა ნახვამდის დროებით. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.